მოსწავლეების შეშემო პირებისთვის პროექტის პრეზენტაცია დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის 4 საჯარო სკოლაში ახალი სასწავლო კლუბები იქმნება, რომლებშიც მოსწავლეები გაერთიანდებიან. აღნიშნული კლუბები საქმიანობის პროფილით განსხვავდება აჭარის განათლების სამინისტროს მიერ დაფუძნებული კლუბებისგან. მათ განვითარებაში ფინანსურად არა სამინისტრო, არამედ ბათუმის მერიის Შპს ბათუმის ავტოტრანსპორტი და საერთაშორისო ინვესტორთა ასოციაცია დაეხმარება. პროექტის პრეზენტაციას მიწვევის მიუხედავად, აჭარის განათლების წარმომადგენლები არ დასწრებიან. შეშემო პირთა მიმართ ინტერესისა და ცნობიერების ამაღლების მიზნით ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის 4 სკოლაში IP შეშემო პირების უფლებებისათვის მხარდაჭერით შეიქმნა შეშემო პირთა კლუბი მოსწავლეების შეშემო პირებისათვის. არის სამოქალაქო განათლების კლუბი, სხვადასხვა კლუბები არის, მაგრამ ტიპიურად ამ მიმართულების კლუბი იმ სკოლებში, სადაც ჩვენ ვიყავით, არ იყო. ანუ იმ სკოლებში პირველია ეს კლუბები შეშემო პირებისათვის. დაინტერესება ძალიან დიდი იყო. გაწევრიანება ხდება აუცილებლად ანკეტის შევსების ხარჯზე ბავშვს, რომელსაც აქვს უფლება, ანუ სურვილი რომ გაწევრიანდეს ამ კლუბში, ის თავისუფლად შემდეგ ეწერება ანკეტაში, ავსებს ანკეტას, რაც აუცილებელია და ამით უკვე ხდება ეს კლუბის წევრი.